გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ გაფრთხილება ასადს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებით ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში სირიის ლიდერს პასუხისგებლობა მოუწევს. განცხადება ბარაკ ობამამ საზღვარგარეთის ბრძოლებში მონაწილე ამერიკელ ვეტერანებთან შეხვედრის დროს გააკეთა. პრეზიდენტის თქმით ამერიკა სირიის მოსახლეობას მხარს უჭერს. Today we're also working for a transition so the Syrian Dღე ჩვენ მუშაობთ რათა სირიელ ხალხს უკეთესი მომავალი ჰქონდეს და რეჟიმისგან გათავისუფლდეს ასადის მიერ ქიმიური იარაღის გამოყენება იქნება ტრაგიკული შეცდომა განვაგრძობთ თანამშრომლობას მოკავშირეებსა და სირიის ოპოზიციასთან რათა სირიელ ხალხს ყავდეს ისეთი მთავრობა რომელიც დაიცავს მათ უფლებებს სიცოცხლეს მშვიდობას თავისუფლებასა და ღირსებას ძლიერი ხანძარი საფრანგეთ-ესპანეთის საზღვარზე ჩრდილო კატალონიაში სტიქიას 4 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა ხანძარმა იმსხვერპლა მამა და 15 წლის ქალიშვილი რომლებიც ცეცხლისგან თავის დასახცევას კლდიდან გადახდნენ. ხანძარია ესპანეთის ყველაზე პოპულარულ კურორტ კოსტა ბრავასთან რეგიონში დამწერია 13000 ჰექტარი ტყის ფართობი. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას ვერ ახერხებენ, ასობით ადამიანი თავში საფარში გადაიყვანეს. ხანძარია ხორვატიაშიც ცეცხლის საზღვაო საკურორტო ქალაქებთან ახლოს გაჩნდა სტიქიის ზონიდან 15000 ტურისტის ევაკუაცია მოხდა. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას მეორე დღეა ცდილობენ, თუმცა ძლიერი სიცხის გამო ხანძრის არეალი ფართოვდება. ადრიატიკის ზღვის სანაპიროდან მოსახლეობისა და ტურისტების ევაკუაცია დაიწყო ქალაქ სელსესთან ხანძარმა ათასობით ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა. მეხანძრეებთან ერთად ცეცხლის ჩაქრობას ადგილობრივები და დამცველებლები ცდილობენ. აქ დასასვენებლად ჩამოვედით, მაგრამ იზოლებულები გავხდით ხანძარს ვებრძოლოთ. სანამ მეხანძრეები მოვიდოდნენ, ერთი საათის განმავლობაში ჩვენი ძალები ცდილობდით ცეცხლის ჩაქრობას. ხანძარი რომ ჩაგვეკრო ყველამ სამუშაო მიატოვა. ერთობლივი ძალით ვცდილობ სტიქიასთან განკლავებას. ცეცხლი ქალაქ ჩრიკვენისას უახლოვდება, რომელიც ძალიან მჭიდროდაა დასახლებული. ძვიერი ქარისა და სიცხის გამო ცეცხლის არეალი ფართოვდება. კვამლის გამო კი ზღვის სანაპიროსთან მდებარე საავტომობილო მაგისტრალზე მოძრაობა დროებით აიკრძალა. ცეცხლის ჩასაქრობად ამ დროისთვის 40 მეხანძრე, 13 სახანძრო ავტომობილი და 3 თვით ბრინავია მობილიზებული. ვიმედოვნებთ, რომ ხანძრის არეალის ლოკალიზებას მალე შევძლებთ. სავარაუდოდ საღამო სიტუაცია გამოსწორდება. ხანძრის შედეგად ბოლო მონაცემებით 14 ადამიანი დაშავდა. 5 მათგანის მდგომარეობა მძიმეა. ჰონგ-კონგს თუხელ ძლიერი ტაიფუნი დაატყდა თავს სტიქიის განმეორების საშიშროების გამო დღეს ქალაქში მაღაზიები კვლავ დაკეტილია. 15 ფრენა გაუქმდა, ხოლო 200-მდე გადაიდო ტაიფუნმა, ხეები მოგლიჯა და ქალაქის ინფრასტრუქტურა დააზიანა. ძლიერი ქარისა და გადაუღებელი წვიმის გამო შეფერხებულია პორტების მუშაობა. სინოპტიკოსები ტაიფუნის განმეორებას არ გამორიცხავენ. პირველი ამერიკელი ასტრონავტი ქალი სალი რაიდი კი 61 წლის ასაკში კალიფორნიაში კიბოს დაავადებით გარდაიცვალა. სალი რაიდი 1983 წელს შატლი ჩელენჯერით გავიდა ორბიტაზე, ხოლო მეორე გასვლა ერთი წლის შემდეგ განახორციელა. რაიდი წლების განმავლობაში ნასას სპეციალურ თანაშემწედ მუშაობდა გრძელვადიანი და სტრატეგიული დაგეგმის საკითხებში, შემდეგ კი სტენფორდისა და კალიფორნიის უნივერსიტეტებში მოღვაწეობდა.